დემოკრატიული და სამოქალაქო ღირებულებები მოსკოვის ზეგავლენა ამერიკულ პოლიტიკაზე და პოსტსაბჭოთა სივრცეზე. საბჭოური აზროვნება და მენტალიტეტი რუსეთში ეს თემები განიხილებოდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის კოალიციის ეგიდით ვაშინგტონში ორგანიზებულ კონფერენციაზე. დიდი რუსეთი და პატარა საქართველო. რამდენად შეინიშნება რუსული გავლენა პოსტრევოლუციურ საქართველოში? ამ კითხვაზე ექსპერტებს ერთი პასუხი აქვთ. საქართველოდან სულ ახლახან დაუბრუნდი სადაც ბევრი რუსული ინვესტიცია, ფინეშეკონომ ბანკის ბილაინისა თუ სხვა რუსული აქტივების სახით. ყოველივე ეს ჩემს გაოცებას იწვევს, როგორ შეიძლება მხოლოდ ერთი მხრიდან იყოს ეკონომიკური თანამშრომლობა ნორმალური და მეორე მხრიდან არა. რატომ არ ხდება ბორჯომის ან ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთში? რატომ არაა თანასწორუფლებიანი ეკონომიკური გარემო? რუსეთის საქართველოს დასჭირდება ბავშვი ეკცევა. ვაშინგტონში გამართული კონფერენციის მთავარი იდეა ექსპერტების დონეზე იმ საშუალებების ძიება იყო, რამაც ორ სახელმწიფოს შორის დიალოგს უნდა შეუწყოს ხელი. ძალიან მაშფოთებს, როდესაც რუსეთში დახურულ კარს მიღმა თუ ფორმალურ შეხვედრებზე საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხს უპერსპექტივოდ მიიჩნევენ და იმ საუკუნეში დაბრუნებას უწინასწარმეტყველებენ, როდესაც საქართველოს მხოლოდ რუსეთის თანადგომის იმედი ჰქონდა. ამგვარი დამოუკიდებლობა სხვა თუ არაფერი დანაშაულია. რუსეთს ავიწყდება, რომ საქართველო 1918-1921 წლებში დამოუკიდებელი ქვეყანა იყო, რომელიც რუსულმა არმიამ ხელყო. ურთიერთობები მოსკოვთან ამერიკაში ისევ აქტუალურ თემად რჩება.